National Rumuzrobis, President of Biscandadiki, Reshaldo Bosayonis, Sopel, Maglakshi, Pedagog of Shepta, Tawit Bakrazi, Madiglo, Biscans of Sharsabuli, Problem, Moismina, Mosaklebas, Dahmaribas Dapida. President of Biscandad, National Rumuzrobis Periochi, Kahur Celebu, Project of Zaisaubra. Am Shemnek Bakrazi, Honis Rayonis, Sopel, Ivan Didis, Mosaklebas Shepta, Shepherdis, Parallel Rot, Honshi, Kartulios, Nebis, Activist, and Maxia Gamates. დღევანდელი შეხვედრების მთავარი ამოცანა ისე როგორც სხვაგან მოусმინოთ ხალხს და უშუალოდ ხალხისგან გავიგო რომელ რაიონში, რომელ სოფელში, რომელ კუთხეში რა პრობლემაა და რა არის გასაკეთებელი. სამწუხაროდ დღესაც იყო მცდელობა რომ ქართული ოცნების აქტივისტების მხრიდან ხელი შეშლოდა ამ შეხვედრებს, თუმცა მე მინდა ცალსახად განაცხადო როგორი ხელოვნური ხელის შეშლაც არ უნდა იყოს, როგორი მცდელობაც არ უნდა იყოს, რომ არ მოგვცენ ადამიანებთან შეხვედრის საშუალება, ეს შეხვედრები მაინც ჩატარდება. არ ამგონია, რომელიმე მთავრობას იმდენ უსამართლო გააკეთებინოს, ამ ხონის რაიში რამდენს. უბრალოდ ამლაგებელიც კი ბობოხიძეებს უკითხავთ, არ დანიშნულა. სამსახურიდან მოხსნა, ცემა, ტყება დააკანონეს მათ. ერთი სულ გვაქვს, სანამ ამ ავაზაკებს მოვიშორებთ ხელისუფლებისგან.